30 ოქტომბრის არჩევნების შემაჯამებელი ოქმები ბათუმის 79-ე საოლქო კომისიის და ქობულეთის ოლქის თავმჯდომარეებმა უსკოს დღეს წარუდგინეს. უმაღლესმა საარჩევნო კომისიამ ხულოს ოლქის შემაჯამებელი ოქმი გუშინ მიიღო დარჩენილია მხოლოდ ხელვაჩაურის ოლქი, რომელიც სავარაუდოდ ოქმს უსკოს დღეს მიაწვდის. შემაჯამებელი ოქმის გამოსაქვეყნებლად აჭარის უმაღლეს საარჩევნო კომისიას ვადა 19 ნოემბრამდე აქვს, რის შემდეგაც შედეგებს 5 დღის ვადაში უსკო ვებგვერდზე განათავსებს, პარალელურად ასლებიც ესკოსა და აჭარის უმაღლეს საბჭოს გადაეგზავნება. ვადები უკვე იწურება, დღეს მეათე დღეა. ოლქებმა შემაჯამებელი ოქმები უნდა გააკეთონ არა უგვიანეს მე-11 დღისა და ეს ვადა ხვალ იწურება. რაც შეეხება შემოსულ ოქმებს, უკვე შემოიტანა ხულოს 73-ემ, ბათუმის 3-ვე ოლქი შემოვიდა, ქობულეთის ოლქი შემოვიდა და ბოლოდებით ხელვაჩაურის ოლქი. შემდგომი პროცედურები ჩაინიშნება: სხდომა, შეჯამდება და შედგება საბოლოო შემაჯამებელი ოქმი.